ისევ თქვენ. კიდევ ერთხელ უკაცრავად. იქნებ შემდეგში შემთხვევას აღარ ვენდოთ. მიოქს უნდა ეთქვა, რომ მარტო ლიზა კი არ გაიღვიძებდა მეორე დღეს სახეცვლილი, არამედ ისიც, ვინც მას ასე შეუყვარდა. ჩვენი ჯერმა გიორგი არ არის? გიორგი არ არის. საოცარი რაღაცა დიმითხას ერთხელზე. ერთადერთია ქალაქში წყალას უნჩველისო. ლიზამ და გიორგიმაც გაიცნეს, მაგრამ ვერ იცნეს ერთმანეთი.